მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ექიმი ბრჩევს, მე მისი წამყვანი ლუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობთ კინოდეფიციტური ანემიის შესახებ, უშუალოდ ბავშვებში როგორ ვლინდება, რა სიმპტომატიკა ახასიათებს, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, მკურნალობა, პრევენციის გზებზეც ვისაუბრებთ, ასევე როგორ შეიძლება ვიცილოთ თავიდან და ვიცვათ თავი. ამ და სხვა კითხვებს კი ჩვენს ეთერში უპასუხებს ბორჯომის მრავალპროფილური სამედიცინო ცენტრის ჯელ ჰოსპიტალის ექიმი პედიატრი ნატო სანადირაძე. ქალბატონო ნატო, მოგესალმებით, მადლობას გიხდით გადაცემაში ჩართვისთვის. მადლობა მოწვევისთვის. ქალბატონო ნატო, თავდაპირველად რომ ვისაუბროთ, ზოგადად რას ნიშნავს ეს რკინადეფიციტური ანემია, რა არის და მის გამომწვევ მიზეზებზე? ანემია ეს საკუთოდ გავრცელებული პათოლოგია, რომელიც მსოფლიო მასშტაბით დაახლოებით მოსახლეობის 30%-მდე არის დაავადებული. აქედან განსაკუთრებით მაღალი პროცენტით გამოირჩევა ბავშვთა ავადმყოფობა. ანემია არის მრავალი სახის. ეს შეიძლება იყოს როგორც რკინადეფიციტური, ასევე ვიტამინოდეფიციტური, აპლაზიური, შეიძლება იყოს ცილადეფიციტური, მემკვიდრეობითი ანემიები, მაგრამ ყველაზე გავრცელებული მაინც განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში არის რკინადეფიციტური ანემია. კინოდეფიციტური ანემიები, რომლებიც ძირითადად ადვილად დასადგენი არის სადიაგნოზო და ადვილად მიიღწევა მისი დიაგნოზის დასმა. კი ბატონო, ანუ მიზეზი რა არის ხოლმე ახლა ბავშვებში და რა ასაკში უფრო გვხვდებათ, ანუ თქვათ უფრო ჩვილი, თქვათ იქითო 5 წელს ზემოთ და თუ უფრო ზემოთ ასაკში? ანემიები გავრცელებულია ყველა ასაკობრივ ჯგუფში, მაგრამ ძირითადად 4-5 თვის ასაკში, 4-6 წლის ასაკში და შემდეგ პუბერტატულ ასაკში, მომწიფების ასაკში. და ეს გამოწვეული არის მთელი რიგი ფაქტორებით. ანუ კონკრეტულად შეგვიძლია გავამახვილოთ ყურადღება, რამაც შეიძლება გამოიწვიოს ბავშვებში, მითუმეტეს 4 თვის ბავშვში, რა შეიძლება გახდეს მიზეზი კინოდეფიციტური ანემიის გამომწვევი? ახალშობილთ ასაკში კინოდეფიციტური ანემიის მიზეზი შეიძლება იყოს მუცლადყოფნის პერიოდის პათოლოგიები. პირველ რიგში, როცა დედა ორსულობის პერიოდში განიცდის ანემიით დაავადებას. ამიტომ ყველა რისკის ჯგუფს წარმოადგენს ორსულთა ანემიები. ამიტომ ის მარაგი, რომელიც დედისგან აქვს ბავშვს, ეს 4-5 თვის ასაკში ამოიწურება და ამიტომ ძირითადად ვლინდება ამ ასაკში. ამიტომ საჭირო არის ყურადღების გამახვილება, ბავშვების გამოკვლევები, რომ არ გამოგვეპაროს ეს პათოლოგია, რომელიც ადვილად გამოსწორებადია, თუ დროულად იქნება დიაგნოზი დასმა. კი ბატონო, აი სანამ დიაგნოზზე, სანამ დიაგნოზზე გადავართ და ასე ვთქვათ სიმპტომატიკაზე კიდევ უფრო ცლად ვისაუბროთ, ეს გასაგებია ვთქვათ უფრო ჩვილ ასაკში, მაგრამ უფრო მოზრდილ ასაკში რა არის ამის გამომწვევი მიზეზი? ძირითადად კინოდეფიციტური ანემიის გამომწვევი მიზეზი აზელის არასრულფასოვანი კვება. მაგ 4-6 წლის ასაკში თუ ბავშვი დროულად არ ღებულობს სრულფასოვან კვებას, ეს იწვევს ანემიის დაავადებას. და პუბერტატულ ასაკში მაგ დროს მიდის გაძლიერებული ნივთიერებათა ცვლა, ეს ჰორმონული ძვრები, რაც მოქმედებს ძირითადად სისხლზე და იწვევს ამ პათოლოგიას. ამიტომ ყველა ასაკობრივი ჯგუფი უნდა იყოს სამიზნერო, დროულად მოხდეს ამ დაავადების გამოვლენა. გასაგებია. დასუნა მიაქციონ მშობლებმა ყურადღება, სიმპტომები გვაინტერესებს, რა ხასიათებს, რაზეც შეიძლება გაამახვილონ ყურადღება მშობლებმა? ძირითადად მშობლები მოდიან ჩივილებით, რომ აი ბავშვი არ ჭამს უმადულა, ვერ იმატებს წონაში, ადვილად ითენთებიან, ზოგი პირიქით აგზნებულია. მოზრდილ ასაკში გამოხატულია ძირითადად მუცლის ტკივილები, თავის ტკივილი. მაგრამ ეს ყველა დაავადების დროს შეიძლება იყოს ასეთი ზოგადი სიმპტომები. მიუთითებენ აგრეთვე მოზრდილ ასაკში, რომ აქვს თმის სვენა, რაღაც ან უმადობა, ან პირიქით რაღაც გაუკომართებული მადა.
შინ მშობელი მოდის რო გვეუბნება, აი ბავშვი საქმე მიდრეკილება ჭამოს ცარცი. ან უმი მაგალითად მაკარონი. ამ დროს ყოველთვის უნდა გავამახვილოთ, ძირითადად ფიქრობენ რომ ეს არის კალცის დეფიციტი, მაგრამ ძირითადად ეს არის გამოწვეული სისხლნაკლებლობით, ანუ ანემია. ამიტომ პირველ რიგში ვეუბნებით, რომ ეს რუტინული ანალიზებს ვუტარებთ, დროდროულად გამოვარკვიოთ. აგრეთვე ძალიან ბავშვები მოზრდილ ასაკში ძირითადად მოდიან, რომ აღენიშნებათ ფრჩხილების მტვრევადობა. და მაგისთვისაც გვაკითხავენ. ვაძლევთ შევადარიგებებს დედას, თუ როგორ უნდა მოექცენ ამ შემთხვევაში. ანუ ეს ძირითადი სიმპტომებია, რადგანაც უფრო მეტი ყურადღება უნდა გამოიჩინონ მშობლებმა და ეს ძირითადად არ იცვლება ისე დიდი თუ არა, რომ ვთქვათ ეს არის სიმპტომი, რომ არის ანემია, არა, ამას ჩვენ ვადგენთ ლაბორატორიული კვლევით. ეს სიმპტომი შეიძლება იყოს სხვა დაავადების დროსაც. ამიტომ ვუტარებთ უფრო კვალიფიციურ კვლევას. კი ბატონო, რაც შეეხება კვლევას, რა არის საჭირო? აი რა ანალიზები არ კინადეფექტური ანემიის გამოსაკვლევად გასაკეთებელი ბავშვებში და დიაგნოსტიკით როგორ დგება? პირველ რიგში ვაკეთებთ სისხლის საერთო ანალიზს. ვაკეთებთ აუცილებლად რკინას, შეიძლება სისხლის საერთო ანალიზში ისეთ დიდი გადახრა არ იყოს, მაგრამ უნდა გაკეთდეს აუცილებლად რკინის გამოკვლევა. უნდა მოხდეს ფერიტინის გამოკვლევა. უნდა მოხდეს B12-ის ვიტამინის გამოკვლევა, რომ დაისვას დიაგნოზი. კი ბატონო, ეს თუ შეგვიძლია გამომწოთ, თქვათ რისკ ჯგუფები, თქვენ აი დედას თუ აქვს პრობლემა, გითხარით რომ აი უშუალოდ შვილა ასაკში 4-5 თვის შემთხვევაში შეიძლება გამოვლინდეს, მაგრამ ეს თუ ითვლება რისკ ჯგუფად, რომ დედის განშვილსაც ჰქონდეს და გარდა ამისა ვის შეიძლება განუვითარდეს უფრო მეტად, ანუ ასე ვთქვათ, ვის შეიძლება დაემართოს კინედეფექტური ანემია ბავშვთა ასაკში? ია, პირველ რიგში ეს შეიძლება რისკს მიეკუთვნება ხელნაკლი ბავშვები, აგრეთვე ტყუპებით მშობიარობა, აგრეთვე ხშირად მოავადები არიან რისკგრუპებში, რისკგრუპს წარმოადგენს თანდაყოლილი პათოლოგიები, ქრონიკული სისხლის დაავადებები, ონკოლოგიური პათოლოგიები, ეს ყველა ითვლება რისკგრუპად და შეიძლება რაღაც მონაკვეთში გამოვლინდეს ანემია ამ შემთხვევაში. ამიტომ ეს რისკ ჯგუფები განსაკუთრებული მეთვალყურეობის ქვეშ უნდა გვყავდეს, რომ მოგვიანებით ანემია არ გამოვლინდეს, რაც ცოტა იწვევს შემდეგ მთელ რიგ გართულებებს. ასაკებია, სანამ უშუალოდ გართულებებზე ვისაუბრებთ და ასე ვთქვათ ან დაგვიანებულ მკურნალობაზე, თავდაპირველად რომ აღვნიშნო და ვისაუბროთ, აი როგორ ხდება ასე ვთქვათ, თუ დადგინე რკინადეფიციტური ანემია, მკურნალობა როგორ მიმდინარეობს, რა ინიშნება, პრეპარატები იქნება ეს თუ საკვები და რამდენად მნიშვნელობა აქვს, რომ ბავშვობის ასაკიდან მივაქციოთ ყურადღება რკინადეფიციტურ ანემიას? დიახ, პირველ რიგში აუცილებელი არის, რომ რეკლამა გაუკეთოთ დედის ძუძუთი კვებას. ძუძუთი კვება არის იცავს გარკვეულწილად ბავშვს ამ ანემიისგან. დროულად უნდა ჩაერთოს დამატებითი კვება, აი ასაკობრივ ჯგუფებში 6 თვის ასაკიდან. ამიტომ ამ დროს უკვე დედის რძე თავისი შემადგენლობით უკვე ვეღარ აკმაყოფილებს ორგანიზმს ამ საჭირო ელემენტებით. აუცილებლად უნდა ჩაერთოს წლამდე ასაკში ხორცი. საერთოდ რკინის შეწოვა ყველაზე მაქსიმალურად ხდება ხორციდან. მოზრდილ ასაკებში აუცილებელი არის ჩაერთოს ეს მცენარეული პროდუქტები, განსაკუთრებით მწვანე ფოთლოვანი მცენარეები, აგრეთვე საუკეთესოა ხილი, განსაკუთრებით ხილის გამომშრალი ხილის ჩირებს, რასაც ვეძახით. ეს ყველაფერი კი კვებით შეგვიძლია ჩვენ გარკვეულწილად მოვაწესრიგოთ, მაგრამ არის შემთხვევები, რომ მარტო კვება არ იცავს ანემიის წინსვლას, ამიტომ უნდა ჩავრთოთ რკინის პრეპარატები. ეს ყველაფერი ამბულატორიულ დონეზე შეიძლება მოხდეს, რკინის პრეპარატებით დაწვრთვა თავისი დოზებით, მაგრამ ზოგჯერ ვაძლევთ ერთი 10 დღის სამი კვირის შემდეგ, ვაძლევ შედეგს და იმატებს ეს
რკინა ორგანიზმში, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ შევწყვიტოთ მკურნალობა. თუ დასმულია რკინა დეფიციტური ანემიის დიაგნოზი, აუცილებლად მინიმალური კურსი არის 3 თვის განმავლობაში უნდა მიიღოს აუცილებლად რკინის პრეპარატი, რომ პარად შენარჩუნდეს რკინის დეპო ორგანიზმში. გასაგებია. განმეორების შემთხვევაში, ასე ვთქვათ, იმკურნალეს, ბავშვს ჩაუტარდა მკურნალობა, მოწესრიგდა ანალიზები, რამდენად არის იმის რისკი, რომ კიდე განმეორდეს იგივე პრობლემა და ვთქვათ, ბავშვს, ასე ვთქვათ, ბავშვობის ასაკში რამდენჯერმე დაემართოს კიდე დეფიციტური ანემია? ამიტომ ასეთი ბავშვები მაინც ყავს ჩვენ მეთვალყურეობის ქვეშ, ყოველ 3 თვეში, 6 თვეში ერთხელ ვიტარებთ ეს გამოკვლევებს. და თუ იჩინა ეს ერთავი, შეგვიძლია მკურნალობის კურსი კიდევ უფრო გავაძლიეროთ, ჩავრთოთ ჰემატოლოგები თუ რაღაცა ძნელად ექვემდებარება ჩვენს მკურნალობას, სპეციალისტები უნდა ჩაერთოს აუცილებლად და მოხდეს მათი კომბინირებული მკურნალობა. მარტო უკვე ეს გადადის უკვე სპეციალიზებულ კლინიკებში, კი. გასაგებია. ეთერის ბოლოს მინდა გკითხოთ, რომ შევაჯამოთ, რა გართულება შეიძლება გამოიწვიოს დაგვიანებულმა მკურნალობამ, ან არასათანადოდ, როდესაც თქვათ არ აქცევენ ყურადღებას მშობლები სიმპტომებს და სხვა რაღაცისკენ მიუთითებენ, რომ შეიძლება ეს იყოს, რაში შეიძლება გადაეზარდოს ბავშვს კიდე დეფიციტური ანემია, თუ არ მოხდება დროული მკურნალობა, და ბოლოს კიდევ ერთხელ შევაჯამოთ, ასე ვთქვათ, რა რჩევებს მიცემით იმ მშობლებს, ვინც ჩვენ ახლა გვიყურებთ, ვის ბავშვს აქვს თუნდაც ახლა კიდე დეფიციტური ანემია ან ჰქონდა და პრევენციის გზებზე რომ ვისაუბროთ. ანემია, ჩვენ რატომ უნდა დავიწყოთ დროული მკურნალობა? რა არის ესეთი ანემია? ეს არის, რომ არ ხდება ჰემოგლობინის დეფიციტის და რკინის დეფიციტის გამო ქსოვილებამდე ჟანგბადის გადატანა. ამიტომ ეს იწვევს ორგანულ პათოლოგიებს. განსაკუთრებით დატვირთვა მოდის გულზე და შეიძლება განვითარდეს გულის ქრონიკული უკმარისობა და სავალალო შედეგი შეიძლება დამთავრდეს. ამიტომ მოუწოდებ მშობლებს ნებისმიერი სიმპტომის, არასასურველი სიმპტომის შემთხვევაში დროულად მოგმართოს ჩვენ. ჩვენ ჩავატარებთ ყველა საჭირო კვლევას. დროული დიაგნოსტიკა არის გარანტი, რომ მოხდეს სავსებით გამოჯანმრთელება და არ მოხდეს ეს ლეტალური გამოსავალი. ამიტომ დროულად ყველა დაავადება სჭირდება დროული დიაგნოსტიკა, დროული კონსულტაცია ექიმთან და მაგ საქმის გადადება ნამდვილად არ არის საჭირო. უნდა ბავშვები ადვილად ექვემდებარებიან მკურნალობას და ადვილად გამოსწორებადია ანემია, მით უმეტეს ეს რკინა დეფიციტური ანემია, რომელიც შედარებით ითვლება სუბუ ფორმად. ეს არის სრულფასოვანი კვება და საჭირო შემთხვევაში რკინის დანამატების დროული დანიშვნა. ამიტომ დროული კონსულტაცია ექიმთან, დროული დიაგნოზის დასმა და კვალიფიციური მკურნალობა არის გამოჯანმრთელების გარანტი. გასაგებია. დიდი მადლობა, ქალბატონო ნატო, ძალიან ბევრ მშობელს დააინტერესებს დარწმუნებული ვარ აღნიშნული საკითხი. მე ჩვენს მსმენელს შევახსენებ კიდევ ერთხელ, რომ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობდით კიდე დეფიციტური ანემიის შესახებ, უშუალოდ ბავშვებში როგორ ვლინდება, რა არის გამომწვევი მიზეზი, რა სიმპტომებს უნდა მიაქციონ მშობლებმა, ყურადღება როგორ ხდება, დიაგნოსტიკა, რა ანალიზებია საჭირო, პრევენციის გზებზეც. ამ და სხვა კითხვებს კი პირდაპირ ეთერში პასუხობდა ბორჯომის მრავალპროფილური სამედიცინო ცენტრის ჯელ ჰოსპიტალის ექიმი პედიატრი ნატო სანადირაძე. მადლობა ქალბატონო ნატო, დაგემშვიდობებით. მადლობა მეც. ჯანმრთელობას და მშვიდობას გისურვებთ. გაიხარით. დიდი მადლობა თქვენს ასევე. ჩვენ კი მომდენო კვირას ახალი თემით დაგიბრუნდებით დროებით.